Magasalme bit megobre boy medi maksrom qolani zalyan kargat gdznobt taws me sakmaot kargi dghe mkonda da getqvit ratom dghes msurda iseti gasqavebuli vlogi chametsera amiton chems megobartan ertad dilitanve garet gavedi msurda momezebna ra im iseti lamazi kafe sadats sheozlebdi rom tan qava da golia da tan tsignebze gvesaobra magram samtsukharot shabatqiras torma qvaloperi daketili aris mkholod tan shegizlia tsamoiqo is rasats sheizen da samtsukharod isev sakhlidan miqevs am Chat era magram imedi moksrom chveni sasaubro tema iseti informatsiuli da saintereso ikneba tkventvis. Dges unda visaubrot tsignebze, chamotvli randomime mizes, ris gamoc tvli rom adamianma tsignebi autsileblot unda tsaiketqos, radganes chvens tsqovrebas tsirpesvianat tslis, magram manamde ert zalyan saintereso tsignis ganakhebt es დღეს შევიძინე ეს ციგნი არის მიზეზი იმისა რომ მე თავს ძალიან ძალიან ბედნიერ და იღბლიან ადამიანად ვგრძნობ იშვიათად თუ წააწყდები ესეთ ძვირფას ნაწარმოებებს ძვირფას ციგნებს რომელიც ულევ ისტორიას იტევს და ძალიან დიდ ინფორმაციას გიზიარებს ეს ციგნი გვიყვება მსოფლიოში რამდენიმე ცნობილი მხატვრის შემოქმედების ისტორიას აქ არის ძალიან ბევრი ესეთი ცნობილი ნახატი რომელიც მე ძალიან მიყვარს ასევე აქ არის ვინსენტ ვან გოგის შემოქმედებაც და ამან ყველაზე მეტად გამახარა, რადგან ერთი სული მოქვს, როდის დავიწყებ ამ წიგნში მოგზაურობას, რადგან ზუსტად ახლა ვკითხულობ ირვინგსტაუნის წყურვილის სიცოცხლისას. ეს არის დოკუმენტური რომანი, რომელიც ვინსენტ ვან გოგის ცხოვრების შესახებ მოგვითხრობს და მოკლედ ეს ორი წიგნი ერთად არის ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება, ასე რომ იმედი მაქვს ძალიან ისეთი ემოციური იქნება, როგორც მე წარმომიდგენია, აი ამ წიგნის წაკითხვა, თორემ ირვინგსტოუნის რომანი ნამდვილად ძალიან ემოციურია, სწორედ ამ ემოციების გამო უკვე საკმაოდ დიდი ხანია ვკითხულობ, რადგან მინდა რომ ყოველი აბზაცი გავიაზრო, ყოველი ფრაზა ძალიან ახლოს მოვიდეს გულთან და სულაც არ ჩქარობ ამ წიგნის ძალიან ისე ჩქარა დასრულებას კითხვას, ასე რომ შემდეგ ვაპირებ კიდეც რომ ამისი განხილვა ჩავწერო და ყველას გირჩევთ, თუ ჯერ წაკითხული არ გაქვთ და ვან გოგის შემოქმედება იყვართ, ეს ის სიგნია, რომელიც უნდა წაიკითხოთ. აუცილებლად უნდა წაიკითხოთ. მოკლედ, მოდი დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. პირველი მიზეზი, რის გამოც ვთვლი, რომ ადამიანმა წიგნები უნდა წაიკითხოს, არის ის, რომ წიგნები ამდიდრებს ჩვენს ლექსიკას. რაც უფრო მეტი სიტყვათა მარაგი გაქვთ, რაც უფრო კარგად შეგიძლიათ ეს სიტყვები ერთმანეთს დაუკავშიროთ, მით უფრო სასიამოვნოა თქვენი მოსმენა, რადგან კარგად მეტყველებთ და ადამიანი, რომელსაც ყველა თემაზე კარგად შეუძლია საუბარი, რომელსაც ზუსტი სიტყვების მარაგი აქვს, შეუძლია კონკრეტულ სიტუაციაში ის კონკრეტული სიტყვა მოძებნოს, რომლითაც ყველაზე კარგად აღწერს თავის აზრებს, დამოკიდებულებებს, გრძნობებს თუ ასე შემდეგ, მოკლედ ასეთი ადამიანის მოსმენა უფრო მეტად მოსწონს ყველას და ბევრად უფრო ადვილია ამ ადამიანისთვის წარმატებას მიაღწიოს როგორც ურთიერთობებში, ასევე კარიერაში, რადგან კარგად რომ მეტყველებ ეს ჩვენი ცხოვრების ძალიან ბევრ სფეროში საკმაოდ სასიკეთოდ ისახება ხოლმე და მოკლედ ამ მხრივ წიგნები ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს. შემდეგი მიზეზი არის ის, რომ წიგნების კითხვა ავარჯიშებს ჩვენს გონებას, აუმჯობესებს მახსოვრობას, კონცენტრაციის უნარს და წარმოსახვის უნარს. ყველაფერი კი ჩვენ ცხოვრებაში ძალიან კარგად მოქმედებს შემდეგ კონკრეტულ სფეროებში წარმატების მისაღწევად და ზოგადად უფრო საინტერესოდ ცხოვრობ, რადგან წარმოსახვის უნარი გეხმარება ძალიან ბევრი ისეთი რაღაც დაინახო ამ სამყაროში, რისი ფიზიკური თვალით დანახვაც შეუძლებელია, ხოლო მახსოვრობა ალბათ ქვაკუთხედია მთელი ჩვენი ცხოვრების, რადგან მახსოვრობის გარეშე ძალიან ძალიან რთულია ცხოვრება არსებობა ზოგადად და კონცენტრაციის უნარი კიდევ ყველა სფეროში აუცილებელი არის. წიგნების კითხვა გვამდიდრებს ცხოვრებისეული გამოცდილებით, რადგან ყოველთვის, როდესაც მხატვრულ ლიტერატურას კითხულობთ, მოგზაურობთ, განსხვავებულ სამყაროში ხვდებით განსხვავებულ ადამიანებს, ვიგებთ სხვადასხვა ხალხზე, მათ კულტურაზე, ტრადიციებზე და მოკლედ რეალობაში შეიძლება ვერასოდეს ვერ აღმოჩნდეთ იქ, სადაც წიგნები წაგვიყვანს და გვამოგზაურებს, ასე რომ ეს არის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი საშუალება იმისა, რომ ვიმოგზაუროთ და გავმდიდრდეთ ცხოვრებისეული გამოცდილებით, რადგან პერსონაჟებთან ერთად ძალიან ბევრ პრობლემას შევეჩეხებით ხოლმე, შემდეგ ამ პრობლემას ვებრძვით და უკვე ვიცით რეალობაში, როდესაც ესეთი პრობლემები აღიმართება ჩვენ ცხოვრებაში, როგორ უნდა გავუმკლავდეთ მათ. ზოგადად დამტკიცებული არის, რომ ადამიანისთვის, რომელიც აქტიურად კითხულობს წიგნებს, ბევრად უფრო ადვილია იმ ცხოვრებისეული გამოწვევების და წინააღმდეგობების გადალახვა, რომელიც ცხოვრების გზაზე ხდება, ვიდრე იმ ადამიანისთვის, რომელიც ძალიან შორს არის წიგნებისგან, ასე რომ წიგნების კითხვა გვეხმარება ძალიან ძალიან ბევრი პრობლემის თავიდან არიდებაში.
შემდეგ მიზეზი არის ის, რომ წიგნები გვეხმარება საკუთარი თავის პოვნაში და ჩვენი შინაგანი სამყაროს უფროსეთ გალამაზებაში და გამრავალფეროვნებაში. ერთი წიგნიც კი გვაწვდის უამრავ ინფორმაციას, ამას შეიძლება ყოველთვის არ ვუკვირდებით, მაგრამ ყოველი წიგნის წაკითხვის შემდეგ ჩვენ სამყაროზე და ადამიანებზე ცოტათი უფრო მეტი ვიცით, რაც გვეხმარება საკუთარი თავის პოვნაში, ჩვენი აზრის ჩამოყალიბებაში, ფიქრში, არჩევნის გაკეთებაში და ამ დროს ადამიანი უფრო თავდაჯერებული ხდება, უფრო მიზანმიმართული არის, როდესაც საკუთარ თავს იპოვი, შენი გზა გაქვს ნაპოვნი ცხოვრებაში, შემდეგ უკვე ძალიან ძნელია შენით მანიპულირება, რადგან შენ იცი, ვინ ხარ, იცი, საითმიდი ხარ და სულაც არაპირებ შენი გზიდან გადაუხვიო. ამ დროს კი, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მარტივი არის ცხოვრება, რადგან სხვის აზრზე ნაკლებად გაივლი და უფრო რთული იქნება შენი გადაბირება, ასე რომ ამ მხრივ წიგნები ძალიან ეხმარება ჩვენ ცხოვრებას და ალამაზებს. რა შეეხება მომდევნო მიზეს, ეს არის ის, რომ წიგნები გვეხმარება ადამიანების ამოცნობაში და რა თქმა უნდა ეს აისახება ჩვენს ურთიერთობებზე. დღეს თანამედროვე ცხოვრებაში ალბათ ყველაზე მეტად რთული ადამიანის გამოცნობა არის, რადგან ყველამ ძალიან კარგად ისწავლა სად როგორ უნდა ისაუბროს, როდის უნდა გაიღიმოს, როგორ უნდა მოიქცეს, რომ რაღაც ყურადღება მიიპყროს, უფრო მეტი ნდობა მოიპოვოს და შესაბამისად ძალიან ბევრი ადამიანის ნამდვილი სახის ხილვა საკმაოდ ისეთი რთული გახდა, ასე რომ წიგნები პერსონაჟების სახით გვაცნობს უამრავ ადამიანს და შემდეგ უკვე შეგვიძლია, რომ რეალობაშიც, როდესაც სხვადასხვა ტიპის ადამიანებს გავიცნობთ, უფრო ადვილად მიხვდეთ სინამდვილეში რა მოტივით არიან ჩვენთან, რატომ გვიღიმიან, რა შეიძლება იმალებოდეს მათი ღიმილის მიხმა და ეს ყველაფერი გვეხმარება ტოქსიკური ურთიერთობებისგან და ადამიანებისგან თავის დაცვაში. რაც უფრო ნაკლები თვალთმაქცი ადამიანია ჩვენ ცხოვრებაში, მით უფრო ისეთი ფერადი და ბედნიერია ჩვენი ცხოვრებაც, რადგან არავინ, ასე რომ ვთქვათ, ფსიქოლოგიურად ძალიან ცუდზე გავლენას არ ახდენს ჩვენზე. შემდეგი მიზეზი არის ის, რომ წიგნები გვეხმარება თავი არ ვიგრძნოთ მარტოდ. თანამედროვე ადამიანის ცხოვრების ყველაზე დიდი ტკივილი და პრობლემა არის ის, რომ ყველაზე ხშირად მივხედავთ ამდენი მიღწევის, ამდენი ისეთი თანამედროვე ცხოვრების სტილისა, ადამიანები ძალიან მარტოსულად და მიტოვებულად გრძნობენ თავს. ეს მეცნიერულად არის დამტკიცებული, რომ დღეს ადამიანი ისე მარტოსულია, როგორც არასოდეს ყოფილა აქამდე. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მილიონი ადამიანის წრეში ტრიალებდე, თავი შეიძლება ყველაზე მარტოსულ ადამიანად იგრძნო, ხოლო ამ დროს, როდესაც დაიწყებ წიგნის კითხვა, ოცებ აღმოაჩენ, რომ ყავს ძალიან კარგი მეგობარი ამ წიგნის სახით, რომელიც გაძლევს ძალიან კარგ რჩევებს. მე ცხოვრებაში მქონია ასეთი მომენტი, როდესაც წიგნს ძალიან დიდი არასწორი არჩევნისგან დაუცვივარ, ყოველთვის კარგი რჩევა მოუწია ჩემთვის, კიდევ უამრავ ადამიანს ვიცნობ, ვისთვისაც წიგნი ესეთი ძალიან კარგი და ერთგული მეგობარი არის, ასე რომ შეგიძლიათ უბრალოდ დააკვირდეთ საკუთარ თავს ყოველთვის, როდესაც მოიწყენთ თავს ისე მარტოდ და მიტოვებულად იგრძნობთ, უბრალოდ აიღეთ რომელიმე ესეთი ჟანრის ნაწარმოები, გადაშალეთ, დაიწყეთ იმ სამყაროში მოგზაურობა და უცებ აღმოაჩენთ, რომ ცხოვრება ძალიან საინტერესოა და სულაც არ ხართ ესეთი მარტოსული და მიუღებელი, როგორც თვითონ ფიქრობთ საკუთარ თავზე. არის წიგნების კატეგორია, რომელიც გეხმარება ახლიდან დაიბადო, საკუთარი თავი გაიცნო იმ კუთხით, რა კუთხითაც ადრე არასოდეს არ შეხვედრილ ხარ შენს მეს, ასე რომ ასეთი წიგნები ძალიან გვეხმარება ცხოვრების გზაზე სიარულში, წარმატების მიღწევაში კონკრეტულ სფეროში. თუ გაინტერესებთ, ასეთი წიგნები შეგიძლიათ კომენტარებში ჩამოწეროთ და გვირდებით, რომ ერთ ვლოგს სწორედ ასეთ ნაწარმოებებზე ჩავწერ, რომელიც გვეხმარება უფრო გავძლიერდეთ, უფრო ისეთი სიცოცხლის უნარიანები გავხდეთ და სულ სხვა თვალით შევხედოთ იმ დაბრკოლებებს და სირთულებს, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში აღიმართება ხოლმე. ასე რომ თუ გაინტერესებთ, ასეთი წიგნები შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ და აუცილებლად რამდენიმე წიგნს გირჩევთ პირადი გამოცდილებიდან, რადგან უზომოდ მიყვარს მსგავსი ტიპის წიგნების კითხვა. ისინი ძალიან მეხმარება ჩემს ცხოვრებაში, მათი მეშვეობით ძალიან ბევრ რაღაცას ვწავლობ, უფრო წინ მივიწევ და შემიძლია, რომ გირჩიოთ რამდენიმე ასეთი ნაწარმოები. კიდევ ერთი ძალიან კარგი თვისება, რაც წიგნებს აქვს, არის ის, რომ გვეხმარება სხვა ადამიანების გაგებაში და ალტერნატიული სიმართლის დანახვაში. დედამიწაზე არის უამრავი ადამიანი და ყველა ეს ადამიანი ფიქრობს, რომ მხოლოდ თვითონ არის მართალი. ეს არის ალბათ ყველაზე ესეთი უცნაური რამ, რაც შეიძლება ადამიანს დაემართოს, მაგრამ ყოველთვის, აი, 10 ადამიანიც რომ კამათობდეს ერთმანეთთან, 10-ვე სჯერა, რომ მხოლოდ მისი სიტყვაა მართალი და სამყაროც მხოლოდ ისეთია, როგორცაც თვითონ ხედავს. რაც შეეხება წიგნებს, წიგნები
გვეხმარება, რომ მათში მოგზაურობის დროს სამყაროს პერსონაჟების თვალით შევხედოთ, მათი გულით ვიგრძნოთ და შესაბამისად უბრალოდ ვხედავთ, რომ ყველა ადამიანი თავისებურად გრძნობს, ყველას თავისებურად უყვარს და შეიძლება არსებობდეს 10 ერთმანეთისგან განსხვავებული სიმართლე და ეს 10-ვე სიმართლე სიმართლე იქნება, ასე რომ წიგნი უბრალოდ გვეხმარება, არ განვსაჯოთ, არ განვიკითხოთ, არ შევიძულოთ ადამიანები, რადგან ამ ნეგატიური გრძნობებით მაინც არაფერს ეშველება, შეუძლებელია ნეგატიურმა დამოკიდებულებამ, ამდენმა სიძულვილმა განსჯან და კამათმა რაიმე კარგი დაბადოს, მაგრამ წიგნები გვეხმარება, რომ ადამიანები შევიყვაროთ, მათ ადგილას წარმოვიდგინოთ, თავი თანავუგრძნოთ მათ და დავეხმაროთ, ეს კი ურთიერთობებს აშენებს ადამიანებს, ძალიან ბევრი ტკივილის განიხსნის და უფრო ესე ფსიქოლოგიურად ეხმარება, რომ ადამიანი განიკურნოს, ასე რომ ამაში წიგნები ძალიან ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს. არის კიდევ უამრავი მიზეზი იმისა, თუ ადამიანმა რატომ უნდა წაიკითხოს წიგნები, ამაზე მეცნიერები საუბრობენ ძალიან ძალიან ბევრს. მე უბრალოდ დღევანდელ ჩვენს ბლოგში მსურდა, რომ ჩემი გადმოსახედიდან დანახული რამდენიმე მიზეზი გამეზიარებინა თქვენთვის ამ თემასთან დაკავშირებით. იმედი მაქვს, რომ ისეთი საინტერესო იყო დღევანდელი ბლოგი თქვენთვის და ესეთი ინფორმაციულიც, ასე რომ თუ აქამდე ფიქრობდით, რომ წიგნი იყო ერთ-ერთი მხოლოდ ისეთი დროის გასაყვანი საშუალება, იმედი მაქვს, რომ ახლა სულ სხვა თვალით შეხედავთ ნაწარმოებს, რადგან თქვენ ცხოვრებაში წარმატების მიღწევა, საკუთარი თავის გაცნობა, უფრო ესეთი მიზანმიმართული რომ გახდეთ, თავდაჯერებული ადამიანებთან ურთიერთობა ისწავლოთ, კარგად ისაუბროთ, ამ ყოველივეში წიგნები ძალიან ძალიან დაგეხმარებათ და უბრალოდ შეგიძლიათ რაღაც ისეთი ჩელენჯი ჯივით გააკეთოთ, რომ დღეში 30 გვერდი მაინც წაიკითხოთ მინიმუმ და შემდეგ ერთი თვის მერე, ეს ერთი თვე რომ გავა, გადახედოთ როგორ იყო თქვენი ცხოვრება აი ამ დრომდე და შემდეგ უდიდეს სხვაობას იგრძნობთ პირველ რიგში საკუთარ თავში, თვითონ ნახოთ როგორ გაიზარდეთ პიროვნულად, უფრო ესე განვითარდით, სულ სხვა ადამიანად იქეცით, უფრო თავდაჯერებულობა მოგემატათ და თქვენ თვითონ მიხვდებით, რამდენად მნიშვნელოვანია წიგნების კითხვა ადამიანისთვის. წიგნებს არ კითხულობენ მოსაწყენი ადამიანები, წიგნები მოწყენილობასთან არავითარ კავშირში არ არის, უბრალოდ რატომღაც დღეს არსებობს ასეთი სტერეოტიპი, რომ წიგნების მოყვარული ადამიანები მოსაწყენები არიან, თუმცა სულაც არ არის ასე, შეიძლება იყოს ძალიან თანამედროვე, ძალიან ხალისიანი, მაქსიმალურად კარგად ატარებდე დროს და ძალიან ესე თანამედროვე ცხოვრობდე, მაგრამ გიყვარდეს წიგნების კითხვა და პირიქით წიგნები უფრო მეტად დაგეხმარება, რომ საინტერესოდ იცხოვრო, უფრო მეტი კარგი რაღაც აღმოაჩინო ცხოვრებაში და უფრო მეტად დატკბე იმ წვრილმანებით, რასაც ძალიან ბევრი ადამიანი ვერ ამჩნევს სამწუხაროდ, ასე რომ ამ მხრივ წიგნები ძალიან ძალიან კარგ მეგობრულ დახმარებას გვიწევს. მოკლედ, დაგემშვიდობებით ახლა შემდეგ ვლოგამდე, შეგახსენებთ, რომ თქვენი ცხოვრება ის წიგნია, რომელსაც თქვენ თვითონ წერთ და ამ წიგნის მთავარი გმირიც თქვენ ხართ, ასე რომ უბრალოდ გჯეროდეთ საკუთარი თავის და იარეთ იმ მიზნისკენ, რომელიც გაგაჩნიათ. თუ მოგეწონათ ჩვენი დღევანდელი ვლოგი, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, რადგან კიდევ ძალიან ბევრ კარგ თემაზე ვაპირებ თქვენთან საუბარს. მიყვარხართ ძალიან და გისურვებთ ბედნიერ დღეებს. ნახვამდის.